ვესალმები ჩვენი გადაცემის სტუმარს, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე გია ცაგარეიშვილი შემოგვიერთდა სტუდიაში. დიდი მადლობა გია. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო კვირა იწყება, თუმცა პროგრამასთან დაკავშირებით და თავად კანდიდატთან დაკავშირებით ყველაფერი გარკვეული აქვს, სიურპრიზებს არ ველოდებით, მას აქვს გუნდის სრული მხარდაჭერა. ალბათ მნიშვნელოვანია შევაფასოთ უკვე დამტკიცების შემდეგ და ახალი მთავრობის ფორმირების შემდეგ რა ცვლილებებს უნდა ელოდოს ქვეყანა, თავად მართველი პარტია, რა იქნება ის სიახლე, რასაც თქვენ შესთავაზებთ მოსახლეობას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები თქვენ მაყურებელს. საკმაოდ მნიშვნელოვანი კვირა გველოდება დატვირთული მოვლენებით. იმეც ვიტოვებ, რომ ხუთშაბათს საღამოს ჩვენ ახალი მთავრობა გვეყოლება ახალი პრემიერ-მინისტრით და ფიქრობ ახალი დინამიზმი, რომელსაც აუცილებლად შესძენს ირაკლი კობახიძე მთავრობას, თვალშისაცემი იქნება. მე მასში ღრმად ვარ დარწმუნებული, კარგად ვიცნობ მისი მუშაობის სტილს, კარგად გავიცანი ეს ადამიანი საქართველოს პარლამენტში, პარტიაში, ერთად მუშაობის პერიოდში და ეს გამბედაობა, რომელიც მას ახასიათებს და ხარტი აზროვნება, რომელიც მას გამოარჩევს ძალიან ბევრი კოლეგისგან, იქნება საწინდარი წარმატებებისა. სხვა შორის ამ ისთვისებებს ხას უსვამს ჩვენი ოპოზიციას. აქ ცოტა უჩვეულო სიტუაცია, რომ ოპოზიციაც აქვს ირაკლი კობახიძეს, ამბობენ, რომ ინტელექტი, კვალიფიციურობა ეს გასაგებია, ნუ ერთადერთია ეკონომიკა და მენეჯმენტის ეფექტიანობა, რაც მათ აეჭვებს, თუმცა ისიც არასერიოზულად. რა თქმა უნდა, ეს მათ თავის თვალით იხილეს საქართველოს პარლამენტში და მის ფარგლებს გარეთ და როცა იყო რთული გამოწვევები, ირაკლი ყოველთვის ახერხებდა აქედან გამოსავლის მოძებნას და ვფიქრობ, მისი სიმშვიდე გადამდები იყო ყველასთვის და მათ შორის ოპონენტებისთვისაც. და მე ვფიქრობ, რომ ეს ცუდი არაფერი არ არის. და მით უმეტეს საარჩევნო წელია, ქვეყანას ჭირდება დამშვიდება, დაწყნარება და მშვიდ დაწყნარად ჩვენ უნდა მივიდეთ, მათ შორის ჩვენ ოპოზიციასთან ერთად, ბუნებრივია, არჩევნებამდე და ჩავატაროთ ღირსეულად ეს არჩევნები თავპირის მტრების გარეშე. და მე დიდი იმედს ვიტოვებ, რომ ირაკლი კობახიძე ამ ყველაფერში ბიდროლს ითამაშებს, მე მასში ღრმად ვარ დარწმუნებული. თუმცა ის სავარაუდოა, რომ ეს დამოკიდებულება მომავალი პრემიერის მიმართ შეცვლის ოპოზიციის სტილს, აი თუნდაც ამ კვირას აღწ კონსტრუქციულ მსჯელობას ელოდებით ოპონენტებისგან. Ну, იმედი დავიტოვოთ, მაგდა, შეიძლება ბოლომდე მათ რიტორიკას არ ვენდოთ, ისინი ზნეს და ჩვევას სამწუხაროდ ვერ შეიცვლიან და არ შეიცვლიან. ბევრი მათგანი შეიძლება არც კი შემოვიდეს ამ განხილვებზე, როგორც აი უკვე ევროკავშირთან ინტეგრაციის ახალმა პროცესმა გვაჩვენა, ერთ-ერთი პარტია საერთოდ არ ეკარება ამ პროცესს. რასაკეთებს და რა პარალელურ მოძრაობებს აკეთებს ეს კაცმა არ იცის, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ადამიანებმა ეს რაღაც პირადი წყენა, ბოღმა, ეს რაღაც პარტიული პარტიკულარიზმი, საშინელი კარჩაკეტილობა ვერაფრით ვერ გადალახეს და თვალი ვერ გაუსწორეს იმას, რომ ისინი ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან და ეს მათი მდგომარეობა პირველ რიგში მათი დამსახურება. შემდეგ შეიძლება სხვისი, მაგრამ პირველ რიგში მათი. ხო, თქვენ აქ ალბათ გულისხმობთ მათი უთავბოლობა, რაც რომელიც შარშან განიცადეს, როდესაც თლიანად ასე ვთქვათ, ეს ისეთი კანდიდატი. მე გულისხმობ თელამ 12 წელიწადს, როცა ოპოზიცია იყო სპორადული თავიდან ბოლომდე, ფრაგმენტული, დაქსაქსული, მიზანზე არაორიენტირებული. რა თქმა უნდა, ეს აძლევდა მათ შორის საქართველოს ხელისუფლებას, რომ უფრო თამამი ყოფილიყო პოლიტიკურ ნაბიჯებში, გადაწყვეტილებებში და მიიღწია შთამბეჭდავი გამარჯვებებისთვის. 10 თუ 11 არჩევნები მოუგე ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას და არა მხოლოდ მათ, დანარჩენ ოპოზიციონერ კოლეგებსაც და პირველ რიგში მარცხის მიზეზი მათ საკუთარ თავში უნდა ეძებონ. მაგრამ როგორც ჩანს, დასკვნები ამ ადამიანებს ვერ გამოაქვთ ვერაფრით,
და ისევ რაღაცა მოჯადოებულ წრეზე ტრიალებენ. სტატუსთან დაკავშირებული ისტორია იყო ძალიან სიმპტომატური, რა დაემართათ. ეხლა წელსაც გაიმეორებენ იმავე შეცდომას, აი უკვე მოლაპარაკების გახსნასთან დაკავშირებულ პრინციპში, ნაწილი ემიჯნება რეკომენდაციების შესრულების პროცესს, მაგრამ ნაწილი იქ არის დესტრუქციისთვის, ასე გამოჩნდა პირველ შეხვედრაზე, შეიძლება ვთქვათ. ხო, რაც გამოჩნდა საქაღალდეების დარება ეციან ბწკინვალეთ, აი ლელოს წარმოადგენლება კორიდორებში, ეს მათ ფიზიკურ მომზადებაზე თუ კარგად მეტყველებს, თორე ისე რა გითხრათ, რისთვის იყო ეს ყველაფერი გაკეთებული, მე უბრალოდ ვერ დავადგინე და ვერც ვერავინ ვერ დავადგინა, მინდა გითხრათ, ამ საქაღალდეების დარება ზემოთ ქვემოთ იგივე გააკეთეს, ოღონდ ცოტა უფრო დიდ საქაღალდეებს და უფრო დიდი შემადგენლობით ატარებდნენ მთელი წელწადნახევრის მანძილზე. ჩვენამდე შედეგზე ორიენტირებული მუშაობა ჰქონდა ჯგუფებში, კომიტეტებში, სესიაზე. 100 მეტი კანონპროექტი მივიღეთ. სხვათაშორის აქ რამდენჯერმე ვთქვი, აი ქალბატონი პრეზიდენტი სულ გვაძახებდა, რომ თქვენ კურსი და ორიენტირი შეიცვალეთო. და არ გინდათო ევროპა ვარა და კვირაში 2-3 კანონპროექტს აწერდა ხელს თვითონ. რომ ეს კანონპროექტები კანონებად ექცია. და სწორედ ამ მუშაობამ მიგვიყვანა ჩვენ კანდიდატის სტატუსამდე. და ამას აკეთებდა ქალბატონი და ამ ასეთ განცხადებებს არცელებდა ეს ქალბატონი, რომელიც ყოველ დღე ევროინტეგრაციისთვის საოცრებელ კანონპროექტებს ამტკიცებდა და ხელს აწერდა. ახლა რა შეფასება შეგვიძლია? ესეც ხო საოცარი მოვლენა იყო. მას ბოლო მოხსენება არც არაფერს. ერთ რიგით ოპოზიციონერს ნახავთ. ეს არის პლატფორმა, რომელიც უნდა გამოიყენოს ახლა თუ უნდა, რომ რაღაც სერიოზული პოლიტიკური განაცხადი გააკეთოს, არა? ხო, მას რამდენჯერმე ჰქონდა ამის საშუალება, მაგრამ ეს შანსი მან ყოველთვის ხელიდან გაუშვა, არა მხოლოდ საქართველოს პარლამენტში, არამედ 26 მაისს ხოლმე მისი გამოსვლები და უკანასკნელი გამოსვლა, რომელიც საერთოდ არაფერში არ ეწერა ჯარის წინაშე, მსგავსი ტექსტებით გამოსვლა, თანაც იმ ახალგაზრდების წინაშე, რომელიც ფიცდებდნენ საქართველოს კონსტიტუციაზე, ხედავ თავრისგან, ეს არ უნდა მოესმინათ, რაც მათ გაიგეს. სუმცირე, მაგრამ ესეც რომ არ იყოს, მე ფიქრობ აბსოლუტურად ყველანაირი პოლიტიკური შინაარსისგან დაცლილი ინსტიტუცია შეგვჭა ჩვენ ხელში და ეს არ ფუჭად დაკარგული დრო სამწუხაროდ, მე მინდა ეს ვაღიარო, არა და მეც და მილიონზე მეტ ქართველ ამორჩეველს სულ სხვანაირი სალომე ზურაბიშვილი უნდა დაინახა პრეზიდენტის სავარძელში. ისეთი მაგალითად, როგორც მე ვნახე ის 2007 წლის 7 ნოემბერს, როცა ქოლგით ხელში ეხმალავებოდა სპეცნაზელებს. რამ შეცვალა? იმ პარტიის მიერ გამოგზავნილს, რომელსაც ახლა მე მგონი გუნდრუკს უკმევს დილი და საღამონდე და არ ვიცი, ისეა გადაჯაჭული ნაციონალურ მოძრაობასთან და დანარჩენ მის მაგინებლებთან, რომ ვერ გაარჩევ. სათორდება ნაციონალურ მოძრაობა და სადაც წება სალომე ზურაბიშვილი. აი ეს ავაცანახავია, ხდებით. ჩემთვის ავაცანახავია, იმიტომ რომ მე უშუალო მონაწილეობა მივიღე მის არჩევნებში და ასევე უამრავმა ადამიანმა დიდი შრომა ჩადო. მე ვფიქრობ ეს ყველასთვის ძალიან წარე გაკვეთილი იქნება. ძალიან დაკვირვებით უნდა გავიაროთ ჩვენ დარჩენილი თვეები. პირველ რიგში საპარლამენტო არჩევნებამდე, რომ შემდეგ, როცა წარმატებას მივაღწევთ, ავირჩიოთ ღირსეული პრეზიდენტი, უკვე იცით თქვენ ფორმა იცვლება არჩევნების. რაღაცას ბზანებდით. რამ შეცვალა სალომე ზურაბიშვილი? ამ პერიოდის განმავლობაში მიიღეთ პასუხი ამ კითხვაზე? არ ვიცი, თუ ყველაფერი თავის პირველ საწყის უბრუნდება, ეტყობა ამ ქალბატონმაც იტრიალა მოჯადოებული წრის გარშემო და ისევ თავის დედა პარტიასთან მივიდა, ვინც მას ნომინაცია გაუკეთა 2004 წელს თუ არ ვცდები, საგარეო საქმეთა მინისტრად. შემდეგ გამოაძევა სამინისტროდან, შემდეგ ხაჯებს ეძებდა, შემდეგ ეს ხაჯები დაიახლოა, თვითონ განხაჯდა სავარაუდოდ და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ესეთი მოვლენა, რომელიც არ ჩინაურისთვის არის, მე მგონი, მოსაწონი და არც მისი ყოფილი მოწინააღმდეგეები გიჟდებიან მასზე, დარწმუნებული ვარ მათ, უბრალოდ ახლა სიტუაციურად ჭირდება ესეთი
იმიჩელა ხოლე საპრეზიდენტო ინსტიტუცია. იმისთვის რომ კიდევ ერთი ნიშანი მოგვდონ ჩვენ და კიდევ ერთხელ ხელი შეუშალონ ქვეყნის განვითარებას. ამისთვის იყენებენ ისინი საპრეზიდენტო ინსტიტუტს სამწუხაროდ ქალბატონი ზურაბიშვილი ამას ვერ ხვდება. თუ არ ხვდება, თუ შეიძლება აწყობს კიდევაც. მე ბევრი მესმის გარშემოსაუბრები მის მომავალთან თითქოს იგი წამოვა რომელიღაც ოპოზიციურ პარტიაში მივა შემდეგ თქვენ ხო დარწმუნებული ხართ რომ თუ აქვს მას რეიტინგი რომელიც იზომება მე როგორ ვარაუდობ და ესე არ მინახავს მისი რეიტინგი არ უც შეიძლება კონდეს კიდევაც არ არის გამორიცხული თუ აქვს მას რეიტინგი თქვენ ხო იცით რომ ეს თანამდებობრივი რეიტინგია როგორც იგი გამოგზავნდება საპრეზიდენტო სასახლიდან მას ეს რეიტინგი მეორე დღეს აღარ ექნება როგორც ბევრ ადამიანს ყოფილ პრემიერ-მინისტრებს, ყოფილ ჩინოსნებს, მინისტრებს, ამ ხელისუფლებისაც, ყოფილი ხელისუფლებისაც, ოპოზიციაში წასულებს, ჩვენ ყოფილ თანაგუნდელებს. ეს ძალიან სწრაფად გაქარწყლებადი რეიტინგებია და რაღაცა უცბად აორთქლდება ხოლმე ეს ყველაფერი. ეს რეიტინგები ხშირად მოსდევს თანამდებობას. და ადამიანები მიდიან რა ოპოზიციაში, ესე ამ თანამდებობრივ ხიბლში რჩებიან. შეყრობილები ამ ძალებთან დაკავშირებით არის ერთი საკონძო გადაწყვეტილება სააკაშვილის შეწყალების თაობაზე. მას საჯაროდ საყვედურობენ, რომ ის ამნაბიც არ დგამს, თუ უნდა ქვეყნისთვის სიკეთე, აი სწორედ სააკაშვილი უნდა შეიწყალოს, რომ გადადგამს ამნაბიც პერსონალური ფაქტორებიდან გამომდინარე იქნება ალბათ მისთვის ძიმე გადაწყვეტილება, თუ არ იქნება, რომ თქვენ იცნობთ უკეთესად ვიდრე მე. ხო, გამომდინარე კიდე რომ მას შეიძლება სხვაზე უკეთესად ვიცნობ. აინც იმედს ვიტოვებ, რომ ესეთ ნაბიჯს არ გადადგამს, იმიტომ რომ ამითი ბოლო უხილავ ძაფს გაწყვიტავს თავის საზოგადოებასთან. მან უამრავი ძაფი გაწყვიტა უკვე, ხილულიც და უხილავიც. თუ ამ ნაბიჯს გადადგამს, ეს კი ამისთვის ნამდვილად პოლიტიკური უფსკული. სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი მე და მისთვის ძალიან ძიმე შედეგებით დამთავრდა მისი იმიჯისთვის, რა თქმა უნდა. და მის მორალურ სახეს, რომელსაც იგი რუდუნებით, ერთგვარად რუდუნებით აწყობს, აი მყისერად ჩამოშლის და რა შერჩება მას ხელში. აბსოლუტურად არაფერი. იგი ჩემ წინამდე კი არ გადადგავს ნაბიჯს, არ ქართული ოცნების რომელიმე მომხრეს წინამდე, ან რომელიმე დეპუტატის თავრობის წევრების წინამდე გადადგამს ნაბიჯს გირგვლიანების ოჯახის წინამდე, ვაზაგაშვილების, რობაქიძეების, დავითაშვილების, უამრავი ოჯახის წინამდე. უამრავი ოჯახის წინამდე, ვისი ხსენებით მან, სხვათა შორის, საპრეზიდენტო სასახლემდე გზა გაიკაფა. გზა გაიკაფა. და არა მხოლოდ მან, ბევრმა ჩემმა თანაგუნდელმა, რომელმაც ეს ყველაფერი ერთ ხელის მოსვით დაივიწყა. და ესეთი რაღაცების დავიწყება, არავინ არ შეარჩენს არავის. აი რომ ფიქრობ ხოლმე, რომ რაშია საქმე, რომ თორსა ჩვენ სულ ვაგებთ არჩევნებს. და ეხა ვისმენ ხოლმე მე გვარამიებს და სხვა უსახური და უგვანო პოლიტიკური ფიგურების რაცა მცდელობას რაცა გადააფასონ თავიანთი წარსული რომ იმ დღეს ვისმენდი ეს გუკარამიას გარო ახალგაზრდები ვიყავით და დაგვემართა ესო შეცდომებიო გადაცდომები შეცდომები მაგრამ არასისტემური მე როგორც იურისტი შემიძლია გითხრათ შეცდომასა და დანაშაულს შორის და გადაცდომასა და დანაშაულს შორის უფსკულია უდიდესი სხვაობა არის ამ ორ მოვლენას შორის და ორ ცნებას შორის თავის სახელის დარქმევა უჭირთ, იმიტომ რომ იქ არიან. რომ დაარქვან სახელი იქ თავის თავზეც უნდა ისაუბრონ, ხვდებით. და ეს გაორებული ბუნება პოლიტიკაში წარმატების მიღწევის გასაღები ნამდვილად არ არის. თანაც ფიქრობენ, რომ საშინელებები ჩაიდინეს. თან არ უნდათ ამის აღიარება, ხვდებით, მაგდა. იმიტომ რომ გონიათ, რომ ეს მათი უპირობო მარცხის მიზეზი იქნება, მაგრამ მინდა ამ ადამიანებს უთხრა, თქვენ აღიარებთ თუ არ აღიარებთ თქვენ კრიმინალებად, მოთარეშეებად, ავაზაკებად, შეგრაცხათ უკვე კანონმაც და ქართველმა ხალხმაც. ისე რომ არავის არაფერი არ დავიწყებია.
ვითომაც არ დაიწყებია და არ უნდა დაიწყდეს არასოდეს ამ ხელისუფლებას. არასოდეს. ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. აი, მუდმივად არსულზე ლაპარაკი, ეს უკვე აღარ არის რელევანტური ოპოზიციიდან. რატომ იხსენებთ ამ ძველ საქმეებს? შუა ესეც საყვედური ისმის. რატომ იხსენებთ? ხო, ერთმა ცნობილმა მე-20 საუკუნის ცნობილმა ფილოსოფოსმა თქვა, რომ ისტორიის დაიწყებაო უპირობოდ წარსულში ჩადენილი შეცდომების გამეორებას ნიშნავს. ამიტომ 12 წლიდან მოყოლებული ეს იყო ჩვენი ყოველი გამარჯვების გასაღები, ხვდებით. არ დაიწყება იმ ნაციონალური მოძრაობის საზარელი მართლობის ისტორიისა. ამას ჩვენ საზოგადოებას იმიტომ კი არ ვახსენებთ, რომ მოკლე გზავიპოვოთ გამარჯვებისკენ. პირველ რიგში ამას ვახსენებ ჩვენ თავს, საკუთარ თავებს, ვინ ვარ ჩვენ და საიდან მოვდივართ, რატო ვართ დღეს ხელისუფლებაში და რის გამო მოგვანიჭა ეს უდიდესი მანდატი ქართულმა საზოგადოებამ და ქართულმა ერმა. ეს არის შეძახილი საკუთარი თავისთვის. როგორც კი ეს დაგავიწყდება და ზოგიერთ შემთხვევაში ეს დაავიწყდა, იმდენად ენითა უწერელ ტრაგედიაში გადავარდები. საკუთარ თავთან პირველ რიგში ვერ გარიგდები ადამიანი. მითუმეტეს პოლიტიკა შეიძლება იყოს ოპოზიცია, შეიძლება ამ ხელისუფლების ოპოზიციაშიც იყოს. მაგრამ წახვიდე და შენ გუშინდელ ჯალათებს გაურიგდე და ეს რაღაც სტოკჰოლმის სინდრომი ისე შეგეყაროს, რომ ხელი მოაწერო ყველაფერზე. ეს არის ჩემთვის წარმოუდგენელი რა ხვდებით. მე ეს არ მიცხოვრია და უამრავ ჩემთანა გუნდელს ესე არ უცხოვრია და რომ არ გვიცხოვრია ესე და ეს ძალიან კარგად იცის ხალხმა, ამას ყველაფერს მშვენივრად აფასებს. იმიტომ გვაძლევს ჩვენ არჩევნებიდან არჩევნებამდე მანდატს. ამიტომ მე თქვენ გეთანხმებით. არავის არ ურჩევმე ჩარჩენას წარსულში, მაგრამ წარსულის მოგონება და სხვის მიერ ჩადენილი შეცდომების არ დაშვება, ეს მე მგონი დიდი ღირსება ხელისუფლების, თანაც თუ შევხედავთ, ეს არც ისეთ შორეული წარსულია, სხვა შორის მინდა შეგახსენოთ, 12 წელს როცა შეიკრიბა ქუთაისში პარლამენტი, პირველივე შეცდომებზე ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ჩვენ გამოგვიცხადეს, რომ აი ეს ჩვენ რაც გავაკეთეთ და ეს გადავფურცულ, დავივიწყოთ. აი თქვენ რას გვთავაზობთ და ამითი უნდათ რომ უბრალოდ და კომპლექსო ხდებით ხელისუფლების წარმომადგენლები. რომ ის უბედურება, რომელიც მათი ხელისუფლებაში ყოფნის ყოველდღიური თანამგზავრი იყო, ყოველდღიურობა მათი გამსჭვალული იყო ადამიანის ჩაგვრით. ჩაგვრით, მისი განადგურებით, პირველ რიგში მორალური განადგურებით. მორალური და თუ მორალურად ვერ განადგურებდნენ ადამიანს, ფიზიკურად განადგურებდნენ მას. ციხეში ამოხდიდნენ სულ წამებით, ან ქუჩაში მოკლავდნენ, ან ტყეში წავიდოდნენ და სიცოცხლეს გამოასალმებდნენ. რამდენი ჩემი თანაგუნდელი გაიტაცეს, რამდენი მორალურად შეურაცხეს, რამდენი შეურაცხეს ისეთი უსახელო გმირი იმ მოძრაობის, რომელიც მე საერთოდ არ ვიცი. საერთოდ არ ვიცი. წარმოუდგენელი ისტორიები გადახდა ხალხს. ეხა ეს ამის გამხორციელებელი ვინმე გვარამია. ახალ სახეთ წოდებული აპირებს პარტიის დაარსებას და ხელისუფლებაში მოსვლას. რა პერსპექტივა აქვს გვარამიას და მის პარტიას? თუმცა აქ ცოტა გაურებული მესიჯი ამიტომ გვარამიას თანამბობს, რომ ახალ პარტიას აფუძნებს, თანამბობს, რომ ნაციონალების გარეშე არაფერი არ გამოგვივაო. ანუ ყოველდღე დადის სააკაშვილთან საავადმყოფოში. ორი კურდღლის დაჭერას. საავადმყოფოში დადის ყოველდღე მასთან იმისთვის რომ აიღოს ნებართვამისგან. შექმნას პარტია. ეს რანაირი დამოუკიდებლობა არის თქვენ განსაზღვრა? მე ცოტა დრო გვაქვს, მოკლედ პერსპექტივა არ აქვს, ასე ფიქრობთ ამ გაერთიანებებს და რაღაც ახალი კონფიგურაციას? არ აქვს, იმიტომ რომ ზოგადად ხელისუფლებას ნებისმიერ დროში ცვლის სიახლე. სიახლე იყო, რაც ბიძინა ივანიშვილმა შემოიტანა 12 წელს ოპოზიციურ პოლიტიკაში. და ამ სიახლემ წალეკა ნაციონალური მოძრაობა. სათხედავ თქვენ სიახლეს მელიაშია სიახლე, გვარამიაშია სიახლე. ვინ არის ესეთ პოლიტიკური ფიგურა, რომელიც სიახლის შემომტანი იყოს, ან რაღაც ახალი სიოს შემომტანი იყოს? ამ ადამიანებს ხო ხელისუფლებისადმი ზიზღი აერთიანებთ და ზიზღით გაერთიანებული ადამიანების ერთობა
არაფრის მომტანი არ არის. Მადლობა, გია ცაგარეიშვილი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი.